მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. აი ეს ულამაზესი ტარო. ორშაბათ დღეზე და მთელ კვირაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Შეიძლება თქვენ წაგადგეთ მთელი კვირის განმავლობაში აი ეს ინფორმაცია, რაც გაშღერდება ახლა ტაროსაგან. Ზოგადად როგორ ხედავს მთელ კვირას, მოდით ნახოთ, როგორ ხედავს მთელ კვირას. Შვიდ დღეს, ხო? Ნახოთ, როგორ ხედავს მომავალ კვირას. Შევადგენთ კვირას, ნახოთ აბა. Ჯერ ერთი არკანით ნახოთ. Ერთი არკანით როგორ ხედავს დამდეგ კვირას. Ეს რა არის? შესანიშნავი. შესანიშნავი არკანი ამოვიდა. Ეს არის ღვთისშეწევნა. დახმარება ყველა საქმეში, ყველა საკითხში. გექნებათ აი ძალიან ისეთი გზახსნილი ყველა სფეროში. Ვისაც სასამართლოში გაქვთ საქმე დაწყებული, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვინც საზღვარგარეთ აპირებს წასვლას, ვისაც დედობა უნდა და ვერ დამდგარა ჯერ ფეხმძიმობა, მათვისაც იქნება ძალიან ისეთი კეთილსასურველი პასუხები ექიმისგან და სხვადასხვა საკითხები. Მოკლედ, აი ეს მომავალი კვირა იქნება ძალიან ბევრი მიმართულებით ძალიან კეთილი, ასე ვთქვათ, კეთილი ამბების კვირა. Კარგი სიტუაციები და კარგი ამბები დადგება თქვენ ცხოვრებაში. Ეხლა ვნახოთ ორშაბათი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე ნახეთ როგორი ჩანს, რაღაც ორი არჩევანის წინაშე დადგებით. Ვერც ერთზე ვერ აკეთებთ არჩევანს. Ერთს განიხილავთ, ისიც არ მოგწონთ. Მეორე ვარიანტს განიხილავთ, ესეც არ გაწყობთ. Თითქოს რაღაცნაირად ხეცნობიერიც არ გპასუხობ, თითქოს არ მუშაობს, არც ინტუიცია, არც ხეცნობიერი. Ამ დროს უნდა გააკეთოთ ასეთი რაღაც, ან მედიტაცია, ან ლოცვები წაიკითხოთ და მოდუნდეთ, განმარტოვდეთ, დამშვიდით, დაწყნარდით და ნახეთ გამოსავალი აუცილებლად გამოჩნდება ამ სიმშვიდეში. Თორე დაძაბულობით ვერაფერს ვერ მიაღწევთ, დაძაბულობით და ნერვიულობით. აბა ვნახოთ თავის დაღწევა აი ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან, როცა თქვენ ვერაფერზე ვერ აკეთებთ არჩევანს. Კი ბატონო, აი ნახეთ. ნახეთ სიტუაციის გაკონტროლება. გამოსავალი ყოველთვის არის, ყველა ვარიანტში არის გამოსავალი და აქაც ჩანს, რომ თქვენ ამ სიტუაციას თუ ამ რაღაცა, აი ამ რაღაცა მდგომარეობიდან თავს აღწევთ. Აქ ჩანს, ეს არის საერთოდ ეს არკანი არის ძალა, ესე ქვია, ძალა და ძლიერება. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და რაღაცა სიტუაციაში აი იცით რა არის ლიდერული. იგრძნობთ, რომ თქვენ მიგყავთ ეს სიტუაცია და სხვას არავის. Შეიძლება ეს სიტუაციაზე იყოს გაძლიერება ან ადამიანზე. Ადამიანის დამორჩილება ან სიტუაციის დამორჩილება, თქვენ შკოლაზე წამოყვანა, ესე შეიძლება. Ან და კიდევ ასეთი რაღაცა შეიძლება, ასე წავიკითხოთ ეს არკანი, რომ მაგალითად ვისაც სასამართლოში აქვს დაუშვათ საქმე. ხო, აი ეს სიტუაცია თქვენ საკეთილდღეოდ წარიმართება. Ან და ვისაც დაფეხმძიმება უნდა, თქვენ ძალიან კარგი პასუხები გექნებათ და ყველაფერი შეგიწყობთ ხელს, რომ თქვენ დაფეხმძიმდეთ. Ან და კიდევ მაგალითად საბუთის შოვნა, რომ წახვიდეთ საზღვარგარეთ, ან ორმხრივი მოქალაქეობის, თუ რასაც ეძახიან ემიგრანტები, ორმაგი მოქალაქეობა, ხო, ორმაგი მოქალაქეობა და ძალიან რთულია ამ საბუთის აღება. ხო, ესე იგი, აქაც ჩანს შანსები, რომ თქვენ აიღებთ ამა თუ იმ საბუთს, მარტო ეს ორმაგი მოქალაქეობის კი არა, საერთოდ საბუთის აღება. Da, ხო, შემდეგ ვნახოთ ახლა სამშაბათი. სამშაბათი ვნახოთ აბა როგორი დღე იქნება სამშაბათი. Მე ზოგადად ვისაუბრებ ახლა ამ დღეებზე და მე ცალ-ცალკე ხვალ მოგაწვდით ინფორმაციას
სამშაბათზე, სამშაბათს მოგაცდით ინფორმაციას 4 შაბათზე, 4 შაბათს 5 შაბათისთვის და ასე შემდეგ. სამშაბათისთვის ჩანს აი ესეთი სიტუაცია. ნახეთ, შეხვედრა საყვარელ ადამიანთან, თუ დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა, აუცილებლად შერიგდებით, დაახდგება ეს ურთიერთობა, აი ესე სამშაბათს ესე ჩანს. Tu gashorebuli khart meugrestan autsilebat sherigdebit an mova da ertat gaisernet shviltan ertat da ase zalyan iseti tkbili zalyan harmoniuli idiliuri dghe ikneba samshabati dghe 4 shabati dghe 4 shabati dghe vnakhot aba 4 shabati dghe 4 შაბათი დღე ნიშნავს ასეთი ინფორმაცია. ეს არის თასების დედოფალი. რაღაცნაირად აქ ემოციური ქალბატონია, ემოციური, რომელიც დაარდობს, რომელიც შეიძლება გული წყდება რაღაცაზე. ეს უფრო შეყვარებული ქალია. შეყვარებული, ზოგადად. 4 შაბათი დღე ეს უფრო შეყვარებულთათვის არის. Ну, რაღაცა მონატრება და ასე შემდეგ. სერიოზული არაფერი. 5 შაბათი დღე Хоть шабати дღე ნახოთ. Хоть шабати дღე. О, ეს ძალიან კარგი დღეა, ნახეთ. Შემოსავლიანობის რუტინული დღეა, რუტინული მუშაობა, მოგიტანთ ძალიან კარგ შედეგს. Დაგიფასდებათ შრომა, ჩემოკარგებო. Შეიძლება შრომა, შეიძლება მონდომება რაღაცა საკითხში, მოგეთ ყველა ვარიანტში აქტივობა დაგიფასდებათ. აი ესე ხუთ შაბათი დღე. Შემდეგ პარასკევი. პარასკევი დღე ვნახოთ, აბა. პარასკევი დღე ვნახოთ, როგორ ჩანს პარასკევი დღე. ეს არის იმპერატორი, ეს უფრო მამაკაცებისთვის. მამაკაცები ძალიან ისე იგრძნობენ თავს პარასკევ დღეს, რომ აი ლიდერულად კარგად წაუვათ საქმეები, თავს საკუთარ თავში იპოვიან რაღაცა ძალებს, რომ აი რაღაცა სიძლიერეს იპოვიან, გესმით, რაღაცა საკუთარი თავის რწმენა გაუჩნდებათ თითქოს, რასაც ამდენხანს ვერ ამჩნევდნენ. თითქოს აი რაღაცა ფარული რეზერვების გაღვიძება საკუთარ თავში. მამაკაცებისთვის ეს არის გაძლიერება, იმპერატორია მოვიდა აქ. შაბათი. შაბათი დღე. Шабати дღე ვნახოთ, აბა, შაბათი დღე როგორ იქნება? Шабати დღე, შაბათი დღე სხვადასხვაგვარად სასურველია, რომ გაატაროთ უფრო მოსვენებულად, მედიტაციებში, ლოცვებში, გაისეირნოთ მშვიდად, წყნარად, არ ემუშავოთ, არ აქტიურობთ. Აი რაღაცა რეაბილიტაციის დღეა თითქოს, იცით? რეანიმაციას, რეაბილიტაციის, ასე ვთქვათ, აღდგენა, ენერგიების აღდგენას დაუთმეთ შაბათი დღე. აი ესეთი არის. Და კვირა. ნახოთ კვირაც. კვირა დღე ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს. საუბარია მომდევნო კვირაზე. კვირა დღეს აქ ჩანს ხმლების დედოფალი, ხმლების დედოფალი. ეს არის კვირა, უფრო რაღაცნაირი მომთხოვნია, იცით, რაღაცა მოთხოვნებს წაგიყენებთ თითქოს, რომ უნდა მოემზადოთ რაღაცისთვის, რაღაცა საინტერესო საინტერესო ეტაპისთვის, საინტერესო ეტაპი გაქვთ გასავლელი, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. მოემზადეთ, ეს არის უფრო გამოსაფხიზლებელი არგანი, რომ იყავით ფრთხილად, ფრთხილად გაიაროთ, სიფხიზლით გაიაროთ. ეხლა თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როცა ტარო გვეუბნება, რომ ფრთხილად გაიარე ესა თუ ის რაღაცა პერიოდი, უნდა გაიაროთ ფრთხილად და უნდა გაითვალისწინოთ რაღაცა წყალქვეშა დინებები. შესაძლო რაღაცა წყალქვეშა დინებები, შესაძლო რაღაცა წინააღმდეგობები, განსაცდელები, მაგრამ სერიოზული არაფერი. ეხლა კი ვნახოთ ზოგადად კვირა როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, აი ენერგეტიკული თვალსაზრისით. სიკეთიანობა, პოზიტიურობა, მთელი კვირა. როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში, ვნახოთ. გადასარევად. ერთხების დედოფალი ამოვიდა. ეს არის სიუხვის, ეს არის ბარაკა, ეს არის წარმატება, ეს არის ენერგიულობა, ცეცხლის ნიშანი, ერთხები, აგრეთვე დიპლომატია, ჭკუა, გონება, ქალებისთვის განსაკუთრებით. ქალები იქნებიან გაძლიერებულები ამ კვირაში. მამაკაცებისთვისაც გადასარევი იქნება ეს კვირა. მაგრამ მამაკაცებს უფრო ეშინოდეთ ქალების ლიდერობის, ასე ვთქვათ, ამ კვირაში. თუ რა თქმა უნდა ეს საშიშია.
Ce mă gargă bocono de harmonia? Și oare bulebs, da? Și și nu ghec ne bate mai tismi mart, s-a dat sicuarulia, i și și gamuriț hulia, sicuarulit, el a perstat zilet, el a nair usia molebas, el a nair utah noebas, rusa sicuarulia, el a nair dat mogaz în vis adamiani. Aia se. Azi rom, ca tot o nebude mama ca sebo, eța de trum, și oare bulebs, miumar, tavehla, rom, și inașunut sicuaruli, urtiert, gagebă, dar el a peric argatic neba. Eseți telic viris prognozi ce mă gargă po minda ghisurot. Bednieri trebi, uahloesi trebi, armat eba, da, oela perise conode, trebuie să-ți cunoști cum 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 să